wrong chip. Wait up. Oh, my voice. Oh, Google is annoying. Yo, we're not gonna catch you. Chuchu, come on. How did you chum, boys? Георги იგივე კვაჭი. კაი, შემიძლია შუაზე დავრჩე და ქოსები ფლეში დავუკეს. ასე რაღაცა შეიძლება შოთი. ო, რომ შუის ფლეში თუ გაჭი მაღალი ფლეში. კასტო სალმები. აი, ბანანზე მე ვარ, ბანანზე. ჩუ, დაუდე. შუა ფლეში რა? არი, ეს კი მოდი, ეს კოდი. ნუ ის პაკეტი. ვე, ვე ბანანი ყველა. კატი შეიძლება წელო. კატი, ბოლო. კატი, ბოლო. კატი, ბოლო. ხარი. კი, ფოკუსი მიგია. ფოკუსთან ოთივაცი. ბუმ. ნია. თავი. ეჩანა. ბობი. ისე შუაზე ჩასვა ეხლა, კარი ხოლმე. აი ბიჭო, მინდა რომ რაუნდი დავარვინო და ავეპიავი რა. როგორც, როგორც. მე გავიდა შენ. ვარვინე ბრაუნს. Смоги там, я и смокში მიყურეთ შემხედრა. Да. Шу. Мне надо. Канзе, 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 бევრი. Джексон, я мсо, бро. А, па, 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 па. А, пашоши я не, я пашоши я не. Че. Вилли гиплей. Минус. Ай. Ай, мэ. Ой, мэ, 50 я, брат. Эрка, 50. Вару индеп микс. კეთო. თქვენ გქონიათ თუ ისე ბეი იქნება ახლა? მიდი ვარ ბიზნესში. ამ რაუნდში მიდი პოსტა ვიღო სიგი X-ს გამოსულო. მიდი ბანანი ჩამოდო. ხალეო. ა? ხარ. მაშინ ორი იყავ, ვიზე მიეხმარე თოკოს. ამ სარფოსა 20 ლიტრო. ინ თავს მიეხმარე. აი გამ. ორი კაცი, ისინი დაუტრომენ. სამი კაცი, სამი კაცი ბალშოვიში CO2. ორი კაცი კიდე ბალშოვიში CO2, ბრატ. ერთი კვადრატში უნდა იყოს ხილა ფოქს. შუა სმოუკის ბალში. ბაბა. ათი ბოლო. ათი. ბოკალში. აი, შენ ისე სმოუკი გამაზე სოუ. AK-ი რა. სამოი, სამოი. ბიჭე, ბიჭე, მე რაუკნათ ეხლა ისე რაღაცა. ერთმა კაცი გასმოდოს. მისმის ერთმა კაცი გასმოკოთ, ორი კაცი ბანანზე შევდით, ან როგორც იმ ჩამოდით, მე ზიქ ზუმო პიქსელში რა, პროგრამა მოგეხმარებით. მე ვიმედი ვარ ესე იგი. კაი იქნება თუ შევდით ჩამოხოთ უბრალოდ. ასე ჩავდოთ, ხო? მმ. მე ვეღარ მომდივარ. მეშო? ორჯერ გავფლეშე? გავფლეშე, მე ძალიან დიდი. სანია ბავშვო, ერთი შო გამა. შუა და კაცი უკავს. მარტი გიზუმად კვადრატს. ნორიშვადა. კატი ხავსოთი. ნეშინდა. ბოლო ბოლო. აი, პანატი არ მოგაგდება თუ მე ვარ. ერემ კაცე 4, პერემ კაცე 4 მარცხენა კიდეზე, მარცხენა კიდეზე. კატი აღმართე. ორივე აუნდი დასშევი. კატი დაუთები, კატი დაუთები. უთებში 4 ქარი ეს. ამას 4. მაგას 20 აქვს ეიჩპი ალბათ. მარა შეიძლება ვიტყუებოდე. აი, ეს ნაის ეს. ხო, ის იგივე რაუნდი მინდა რას მორალ. ეხლა იდეაში თქვენ მოგაწვევიან ბიზე და იგივე რაუნდი. ერთი მინდა, ხო? რომელი რაუნდი ნიკა? იგი მე რაუნდი რას ახლა ვქენით მორად. ეხლა ბეს მოაწაბიან ესო ფიქრობ. ორი ხაი ფლეში საერთოდ. არა, არა, ბეზი გთხოვოს, ამერებო. ეგ არის მგონი. ის მინჩატის. კლეა. კლეა არის დაღალ. ვიზუმა? ინო. CO2-იანი კვადრატში. ერთი. როგორ არ მოკდა ბოზი? მე არ მიჩვენე. შმოუქში არ იყოს სამეთქი რაღაც. გავა გოგა. არა. შუაზე ხმა იყო, შუაზე არის. ვაი. მე ვარ ეს შენიანია შეში. განისხოთ რა მაქვს, ფლეში მაქვს ორი. ნუ კაი. კრივია ეს ზედა მოტკნული? მორჩა, მორჩა. დო, დასულა.